Ахлаки унда гиямбот укидурес сигат агашим схоре бире мадзеби шесахеб самт эвриани оджахисерта дертишему савали социалури дахмаре бару мелсац кидаши ихтиян. Имис камором хроник улип пациенте биарьян солкмари мушао басац вера херхебс. Интернет из арконис гамок и тавиян тишуили канат лебас верхепулопс. Роца кучаши гавди варт да меубнеба бауши роца хедавс наყინი უკავია бауш რაღაცა меубнеба деда მიყიდე მაგრამ მეუბნები деда დამაცადე გთხო მას რო აქვს მე rato არ მაქვს ამ დროს გული მიკვდება ეს კიდევ ერთი უკიდურეს სიღატაკეში მცხოვრები ოჯახია ბათუმში რომელსაც ახლა ამ რეპორტაჟით ეცნობით ირემაძეები ნაქირავებ ბინაში უკვე 2 წელია ცხოვრობენ ბინის მეპატრონეს ყოველთვიურად იმ თანხას უხდიან რომელსაც სოციალურად დაუცველი სტატუსის Алобит სახელმწიფოს განიღებენ. Ბოლო თვეებია ძალიან გაგვიჭირდა სოციალური და პენსიით ვართ. 140 ლარღებულო პენსიას, 170 ლარღებულო სოციალურს. Акедан кирас вихти социалური და პენსიით, რაც გრჩება კომუნალურები. Араერთხელ მithოვია თავრობაზე დამხმარებოდნენ, მაგრამ დღემდე არავინ ერთხელ მომიტანა მერი ამ პროდუქტი და მაგი იყო. Რამდენი წელია რაც იგი ამ თავრობის მეთაურია და ვერ მოახერხე მისვლა. Და როცა ქუჩაში დავინახე ბავშვი დავტოვე ახლობელს მივედი და ვსთხოვი. ბატონო თორნიკე თქვენთან მინდა გასაუბრება. Ოღონდ შუამავლების გარეშე, იმიტომ რომ ჩემი მდგომარეობა თქვენამდე არ მოდის მეთქი. Чайцера номери ауцилеблат дагирекауто, მაგრამ დღემდე არავინ არ გამოჩენილა. Имис гамо, რომ хроникули пациентები არიან მუშაობას ცოლქმარი ვერ ახერხებს. Усахსრობის და სიძვირის გამო ხშირად აუცილებელი წამლების შეძენასაც ვერ ახერხებენ. Эпилепсия მაქვს, წამლებს შეძულობ ვაგროვებ და ორი თვის ფულით გადმომაქვს ერთი თვის წამალი. Им წამალ შუაზე უყოფ, რო ის ორი თვე ვიკმარო. Синамдулаше ის ერთი თვის წამალი უნდა უსვა ერთ თვეზე და მე იმ ერთი თვის წამალ ორ თვეზე ვინაწილებ რომ მეყოს არ მაქვს საშუალება ვერ გადმომავს თურქეთიდან აქ საქართველოში აღარ მაძლებენ რასაც მაძლებდნენ ეპილეფსის წამალ შემიჩერეს მერის პროგრამა შეჩერდაო ასე მითხრეს ერთი წელია აღარ ღებულობ ქართულ წამალ ეპილეფსიისას. Ირემაძეების შვილი პირველი კლასის მოსწავლეა. Იმის გამო რომ ოჯახს ინტერნეტზე ხელი არ მიუწვდება, მოზარდი მოკლებულია განათლების უფლებასაც. Online გაკვეთილები რო დაიწყო, პირველ დღეს დამერეკა მასწავლებელმა და მითხრა დღეს უნდა შემოხვიდე, თუ მე უთხარი, დღეს ვერ შემოვალ. არ მაქვს საშუალება, არ მაქვს ინტერნეტი. Компьютерები ხო დაურიგეს, ინტერნეტი არ მაქვს, ვერ შემომყავს ეზოში ინტერნეტი, იმიტომ 35 ლარი ჯდება ინტერნეტი, რომ შემოვიყვანო მეთქი და დღეს ვერავითარ შემთხვევა ტელეფონიც გაფუჭებული მაქვს. ბავშვი ჩამორჩა პროგრამას. რა თქმა უნდა, ჩამორჩა პროგრამას, რამეს ვერ გებულობს. არ ესმის ბაღანას დამრჩა უსწავლელი. Ოჯახს ახლა კიდევ ერთი საფიქრალი აქვს. იმის გამო რომ სასურსათო მაღაზიაში ვალი დაუგროვდათ ქირის გადასახდელად ფული აღარ რჩებათ. Მათ სხვების დახმარების იმედი აქვთ.